თუ ტატუ არტისტი ხარ, ეს ვიდეო შენთვისაა. დღეს ფარდასავხდი ტატუ პორტფოლიოს შექმნის საიდუმლოს, ისე რომ იქ-ჩანდეს შენი ინდივიდუალური ხედვა, ისე რომ ქმნიდეს უნიკალურ ხასიათს და ხაზს უსვამდეს შენს ნამუშევრებს. რატომ არის პორტფოლიო მნიშვნელოვანი? პირველ რიგში იმიტომ, რომ იქ იკითხება მთლიანი შენი ხელწერა როგორც არტისტის. ანუ რას აკეთებ, რას მოღვაწეობ, როგორ ხატავ, ყველაფერი არის პორტფოლიოში. გარდა იმისა, როგორ ტატუებს ხატავ, მნიშვნელობა აქვს ასევე როგორ ფოტოებს იღებ და ეს ფოტოები როგორ არის განთავსებული შენს პორტფოლიოში. ძირითადად შემთხვევაში არტისტების უმეტესობას, ყოველ შემთხვევაში ტატუ არტისტების უმეტესობას, ჩვენი პორტფოლიო გვაქვს Instagram-ზე და Instagram-ის feed-ის მიხედვით ძალიან ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება ტატუ არტისტზე. ის დამწყებია, პროფესიონალია, რა სტილში ხატავს, თუ სხვა უამრავი ელემენტი და საკმაოდ მნიშვნელოვანი ელემენტი, რაც შეიძლება მომხმარებელს სჭირდებოდეს ტატუ არტისტის უკეთ გაცნობისთვის. შენი პორტფოლიო გარდა ამ ყველაფრისა ასევე გამოგარჩევს სხვა არტისტებისგან, რადგან იქ იკითხება შენი ინდივიდუალური ხედვა ყველაფრის მიმართ. ასევე პირველ რიგში იკითხება თუ როგორ ხატავ და რა სტილში ხატავ. მთლიანობაში შენი feed-ი როგორ ფერებში არის გადაწყვეტილი, მაგასაც კი საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან სწორედ ასეთი ელემენტები გამოგარჩევს სხვა პორტფოლიოებისგან, სხვა არტისტებისგან და სხვა feed-ებისგან. და ასეთი ელემენტების დახმარებით შეიძლება შეექმნოს მომხმარებელს გარკვეული წარმოდგენა შენს ნამუშევრებზე და გადაწყვიტოს ან არ გადაწყვიტოს შენთან მოსვლა ან არ მოსვლა. მთლიანობაში მარტივად რომ შევაჯამოთ მთლიანი პორტფოლიოს მნიშვნელობა, შეგვიძლია ის წარმოვიდგინოთ როგორც სავიზიტო ბარათი, რომელსაც ადრე სრულიად სხვა ფორმა ჰქონდა, თუმცა ახლა წარმოდგენილია პორტფოლიოს სახით. ამ ვიდეოს ბოლოს გეცოდინება ძირითადი ელემენტები და ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტები, რაც უნდა გაითვალისწინო აუცილებლად იმისთვის, რომ ააწყოს საუკეთესო პორტფოლიო. ხოლო შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებ, როგორ უნდა აარჩიო ტატუ არტისტი მისი პორტფოლიოს მიხედვით, ასე რომ ისიც გამოადგებათ დამწყებ და პროფესიონალ არტისტებს. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ჯანხოთელი, პროფესიონალი ტატუ არტისტი, დაახლოებით 10 წელია რაც ამ სფეროში მოღვაწეობ, მუშაობ ძირითადად შავ-თეთრი რეალიზმის და პორტრეტების სტილში. დღეს გიზიარებთ ჩემს გამოცდილებას და ასევე გაგიზიარებთ იმას, თუ როგორ გავაკეთე მე პირადად ჩემი პორტფოლიო და რა გზა გავიარე ამისთვის. პირველი და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, თუ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი არა, ეს არის დაგეგმვა წინასწარ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როგორ სტილში გვინდა ჩვენი პორტფოლიოს დაწყობა, ისე რომ მას ჰქონდეს თავისი სპეციფიური, ინდივიდუალური დამახასიათებელი ელემენტები. იმისთვის, რომ ეს წარმატებულად გავაკეთოთ, აუცილებელია გავითვალისწინოთ სხვა არტისტების გამოცდილება და დავათვალიეროთ სხვა არტისტების პორტფოლიოები. ისეთი არტისტების, რა თქმა უნდა, რომლებიც ჩვენ მოგწონს. აქედან შეგვიძლია ავირჩიოთ დაახლოებით 5 არტისტი და ეს დაახლოებით იმას გავს, როგორ უნდა შეარჩიო შენი ხატვის სტილი, როდესაც დამწყები არტისტი ხარ. საკმაოდ საინტერესო მომენტია. ასევე შეგიძლია შეარჩიო შენთვის ასურველი პორტფოლიოს სტილი და განლაგება. როდესაც 5 არტისტს შეარჩევ, თითოეულიდან შეგიძლია საუკეთესო ელემენტები ამოკრიბო და გააერთიანო შენს პორტფოლიოში. ეს იქნება მთლიანი feed-ის ფერი, ეს შეიძლება იყოს ასევე რა ფორმატში არის მოჭრილი ფოტოები, ან როგორ ფონზე არის გადაღებული ფოტოები, როგორ არის გადაწყვეტილი საინფორმაციო ველი, სადაც წერია არტისტის სახელი, საკონტაქტო ინფორმაცია, სად ხატავს და ასე შემდეგ, და ზოგადად რა სახის ფოტოები ან ვიდეოები არის განთავსებული ამ feed-ზე. ასე რომ ეს ყველაფერი შეგიძლია გაითვალისწინო და ასე თუ ისე საკმაოდ დიდი ნაწილი შეგექმნება წარმოდგენა იმის შესახებ, თუ როგორი feed-ი გინდა წინასწარ რომ გააკეთო. თუ უკვე გაკეთებული გაქვს და სარგებლობ, მაგრამ მისი ასე ვთქვათ მუშაობით კმაყოფილი არ ხარ, შენ შეგიძლია მცირე ცვლილებები განახორციელო, ან საერთოდაც ახალი გვერდი გააკეთო, რადგან არასოდეს არ არის ამის გაკეთება გვიანი. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის პერსონალური პატარა ისტორიების გაზიარება, რომელიც ყოველი ტატუს უკან არის. ყველა ტატუს აქვს თავისი ისტორია, როდესაც ადამიანი მოდის შენთან და ნახატს იხატავს, მას აქვს გარკვეული სახის მიზეზი, თუ რატომ იხატავს ამ ნახატს. ეს შეიძლება იყოს პატარა ისტორია, ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ის, რომ ვიზუალურად მოსწონს და უნდა რომ დაიხატოს. ამ შემთხვევაში შენ შეგიძლია ხაზი გაუსვა იმას, თუ რა სტილში დახატე ეს ტატუ, ან რას ფიქრობდი, როცა ხატავდი ამ სტილზე, რამდენად რთული იყო, ან მარტივი იყო, რა დრო დაგჭირდა, რამდენად სასიამოვნო პროცესი იყო ამ ყველაფრის გაკეთება, ან შეგიძლია, რა თქმა უნდა, ის ისტორია გამოიყენო, რომელსაც თვითონ მომხმარებელი გეტყვის და მიზეზი თუ რატომ დაიხატა ეს ტატუ პირველ რიგში.
ასე რომ გარდა იმისა, რომ ჰეშტეგები მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა დაუწერო ყველა ტატუს თავისი კონკრეტული ჰეშტეგი, გარდა ამისა შეგიძლია მინიატურული ისტორიაც დაამატო, რაც უფრო პერსონალურს გახდის შენს პოსტებს. თუ პლატფორმა ამის საშუალებას გაძლევს, დაყავი შენი პორტფოლიო სექციებად. მაგალითად, შეგიძლია რამდენიმე ვიდეოს მიყოლებით გააკეთო ისეთი thumbnail-ები, ისეთი ფოტოები დაადო შენს ვიდეოებს თუ რილებს, რომლებიც ერთმანეთს უხდება. ან ისეთი ფოტოები განათავსო ერთად, რომლებიც ერთმანეთს უხდება და ასე ვთქვათ, სექციები შექმნა. გარდა იმისა, რომ ტატუებზე უნდა ვისაუბროთ და ჰეშტეგების დაუწეროთ, ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტია ის, რომ საკუთარი თავი გააცნო მომხმარებელს და შენს აუდიტორიას პირველ რიგში. რადგან მომხმარებელთან კავშირი და კონტაქტი საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტი არის ზოგადად მთლიანი ამ პროფესიის და სწორედ შენი პოსტების და პორტფოლიოს მეშვეობით შეგიძლია ისაუბრო შენს თავზე, შენს გემოვნებაზე, რის დახატვას ისურვებდი მაგალითად სამომავლოდ, ასევე შეგიძლია გამოკითხვა ჩაატარო და სხვისი აზრიც გაითვალისწინო, მაგალითად შენს მომხმარებელს რა უნდა რომ დახატო და შენგან იხილოს. და ასე შემდეგ, რეალურად ეს ყველაფერი ერთმანეთს ემატება და საბოლოო ჯამში შენი პორტფოლიო იკვრება ისეთი, როგორიც უნდა იყოს და რაღაც მომენტში იმ ლეველზე მიდის, სადაც ვერ წარმოიდგენდი გქონოდა სხვაგვარი პორტფოლიო. შესაბამისად, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და აუცილებლად გაითვალისწინე. ასევე რასაც ყურადღება უნდა მიექციო არის ის, რომ როდესაც შენს პირად საკონტაქტო ინფორმაციას განათავსებ შენს პორტფოლიოზე, მაგალითად სადაც სახელი და გვარი წერია, ან რა ინტერესები გაქვს და ასე შემდეგ. ეცადე რომ ეს ყველაფერი იყოს მარტივი და აუცილებლად ეცადე რომ თუ ფსევდონიმს იყენებ როგორც არტისტი, შენი ნამდვილი სახელი და გვარიც გქონდეს მითითებული, რადგან ეს უფრო მეტად საინტერესოს ხდის შენს პიროვნებას და ასე ვთქვათ, სანდოობის სხვა მომენტებს აჩენს. სანდოობას რაც შეეხება, ძალიან კარგი მომენტი იქნება თუ შენ საკუთარ ფოტოებსაც დადებ, თუნდაც მუშაობის პროცესში, ან უბრალოდ ფოტოებს, რომლებიც შენ მოგწონს, რომ ადამიანებმა ნახონ რეალურად შენი პიროვნების სახე, რადგან ამას უფრო ახლოს მოყავს შენთან მომხმარებელი ნდობის დონეზე და უბრალო მარტივი ადამიანური ურთიერთობების დონეზე. თუ ამის გაკეთება შენს ფიდზე არ გინდა, სტორების მეშვეობით მაინც შეგიძლია რომ გააკეთო. ამ ყველაფერს თუ გაითვალისწინებ, პირველ რიგში ძალიან კარგ ურთიერთობას დაამყარებ შენს აუდიტორიასთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის ზოგადად ტატუ არტისტის ცხოვრებაში და ტატუ არტისტის მუშაობაში. გექნება ძალიან კარგი და ლამაზი ფიდი, რომელიც იქნება ვიზუალურად შთამბეჭდავი და რა თქმა უნდა, გემოვნებით გადაწყვეტილი. არ აქვს მნიშვნელობა, რომელ ფერთა პალეტას აირჩევ, თუ რა სახით დაალაგებ შენს ფოტოებს, მთავარია ყველაფერზე ნაფიქრი გქონდეს და ამ ყველაფერს ეტყობოდეს, რომ ამ ყველაფერზე ნაფიქრია. ჩემთვის პირადად მსგავსი რჩევები არავის მოუწია და როდესაც ჩემი პირველი Instagram პორტფოლიო გავაკეთე, მაშინვე მივხვდი, რომ რაღაცები არ მომწონდა, თუმცა უკვე გარკვეული სახის დრო და ენერგია ჩადებული მქონდა ამ page-ზე და ასე ვთქვათ, უკან დახევა აღარ მოვინდომი, ამიტომ გავაგრძელე, ვიფიქრე, რომ რაც არის ეგ არის და დროთა განმავლობაში უკეთესი გახდებოდა, თუმცა არაფერი არ შეიცვალა თითქმის, რადგან ფიდზე როცა შევდიოდი, ძველი დადებული ფოტოები არ მაძლევდა საშუალებას, რომ ახალი უკვე სხვანაირად დამედო, უფრო ესთეტიური ყოფილიყო და ასე შემდეგ. ამიტომ მომიწია ახალი Instagram-ის გაკეთება. რა თქმა უნდა, ამასობაში ჩემი ნახატებიც იცვლებოდა და როდესაც გადავწყვიტე და კონკრეტულ სტილზე შევჯერდი, ეს იყო ამ შემთხვევაში რეალიზმის პირველი ნაბიჯები ჩემთვის, დავიწყე რეალისტური ფოტოების დადება, ძირითადად იმის დადება, რაც მინდოდა რომ ჩემს ასე ვთქვათ, აუდიტორიას ენახა და სწორედ აქედან წამოვიდა ცვლილებები, თუმცა ის ვერ გავითვალისწინე, რომ ყველაფერი მაინც თავიდან უნდა დამეგეგმა, რა ფერში უნდა ყოფილიყო გადაწყვეტილი მთლიანი ფიდი, როგორი განლაგება უნდა ქონოდა ფოტოებს და ასე შემდეგ. ბევრი ნიუანსი იყო, რომელიც არ გამითვალისწინებია და საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ ხარისხიან ფოტოებს ვდებდი, ეს ფოტოები იყო სხვადასხვა ბექგრაუნდზე გადაღებული, სხვადასხვა ფერში, სხვადასხვა ასე ვთქვათ, ხასიათს ატარებდა და ამ უამრავი ცვლილების გამო, როდესაც ფიდზე შეხვიდოდი, ასე ვთქვათ, თვალისთვის ესთეტიურად
ლამაზი და მისაღები არ იყო. ამიტომ, რა თქმა უნდა, დავიკიდე ის მომენტი, რომ აქაც უამრავი დრო, შრომა და ენერგია მქონდა ჩადებული და გავაკეთე ჩემი საბოლოო ინსტაგრამი, რომელსაც ვამაყობ დღეს, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. თუმცა აქ დაუშვი შეცდომა, რომ ჩემი ძველი ინსტაგრამი აღვადგინე, რომელიც ბავშვობაში მქონდა, მინდოდა ავთენტური და ჩემი ყოფილიყო და სწორედ ამიტომ მოვიქეცი ასე. თუმცა, როდესაც კონკრეტული page-ი წლების მანძილზე არ გაქვს გამოყენებული, ინსტაგრამის ალგორითმი სამწუხაროდ ტრაფიკს წყვეტს ამ ასეთ გვერდებთან და ძალიან დიდი შრომა არის საჭირო, რომ ისევ გქონდეს ეს ტრაფიკი. სწორედ ამ ფაზაზე ვარ ახლა ამ მომენტში, თუმცა ვიზუალურად იმდენად მომწონს, რომ ვაპირებ, რაც შეიძლება მაქსიმალურად ორგანულად გავზარდო ისევ ეს ჩემი მკვდრეთით აღუდგარი page-ი და ამ ყველაფერმა იმდენად დიდი ინფორმაცია შემძინა დროთა განმავლობაში და სხვათა შორის ბევრი სტრესიც იყო, თუმცა ბევრი პოზიტიური ელემენტიც, რადგან ვიცი რომ ახლა შემიძლია სრულიად სხვაგვარად გავაკეთო ახალი page-ები, თუ სამომავლოდ დამჭირდება. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ამ ვიდეოს ჩაწერა და დიდი იმედი მაქვს, რომ რეალურად გამოგადგება თუ ის ადამიანი ხარ, რომელსაც ჭირდება სწორი და კარგი პორტფოლიო. ხო, ამის დამავიწყდა. თუ ეს კონტენტი მოგწონს, გამოიწერე ეს არხი, იმ ქვემოთ რო ზარი არის, დააჭირე და ამ ვიდეოსაც თუ დაალაიქებ, ძალიან დაეხმარება ამ channel-ს. დიდი იმედი მაქვს, რომ ამ channel-ზე არსებული ინფორმაცია გადგებათ და ჩემთვისაც მუღამი აქვს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ როდესაც კომენტარებს ვკითხულობ ხოლმე და ვხედავ რომ ინტერესი მართლა არსებობს, მართლა დიდი мотиваცია არის ჩემთვის. ასე რომ ხო, უფრო მეტად თუ იაქტიურებთ, უფრო მაგარი იქნება. ახლა კი დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.